თქვენ თქვით, რომ უშუალოდ თქვენ მონაწილეობდით ჩემს დაკავებაში. რომელი მხრიდან ჩამწვით ავტომანქანაში დაკავებისას? მარცხენა. ტყუილია. მარცხენა მხრიდან არ შეგიძლიათ, მე მარჯვენა უკანა მარჯვენა კარებიდან ჩამწვეს. რომელი მხრიდან ჩასვით ავტომობილში ბატონო? უკანა მარჯვენა. მეორე მანქანა. ვერ გაიგე რა დაიწყო. ვერ გაიგე რა დაიწყო. დაყრდი ისე. დაყრდი. და თავიდანაც დაკავების დროსაც, აი, მე როცა მოვედი, აი, დაძაბულობა რო იყო, როცა ადამიანებს იჭერდნენ, ხელები მქონდა ზემოთ და მობილური ტელეფონით ვიღებდი. როცა შემოწია და ბატონი გებულაცი. დავინახა და თქვენ ვინ ხართ, ვინ ხართ და მაშინვე უთხრა, რომ სხვას თუ კომენტარს აკეთებთ, მაინტერესებს, იმიტომ რომ კომენტარის გაკეთება შეგიძლიათ შემდეგ აკეთვა, კითხვა რაიმე თუ გაქვთ დაუსვათ. კარგი, თავისუფალი. მოინიშნეთ, ის განმარტებაც გინდათ და საბოლოო სიტყვის დროს დავუშვით. მეტი ვადათ შევესწარი დაკავებას გურამ გურანიძის, რომელსაც აკავებდა ერთ-ერთი ჩემი თანამშრომელი ნუზა ბოლქვაძე. თქვენ მხოლოდ დაკავებას შევესწარით? სამართალდარღვევის ფაქტს არ შესწრებით, ხარ? არა, სამართალდარღვევის ფაქტს არ შესწრებით. მანქანაში ჩამწვით კი არა, პრინციპში ნებით ჩამწვი, როცა დამაკავებ უკანა. გადავიციე ჩემი ტელეფონიდან უდოდათ მასალების წაშლა. წინააღმდეგობა არ მქონია, უკან მარჯვენა მხრიდან ჩავჯექი მანქანაში. და ავტომობილში ცდილობდით. კი, ავტომობილში ცდილობდით ტელეფონის წაშლას და მე თქვენ აღნიშნეთ, რომ არ ვთქვათ, რომ მედიის თანამშრომელი ვიყავ და მე გითხარით, თქვენ ვის ვაკავებდით, რომ ვიყავი მედიის თანამშრომელი, უმართვებ ტელეფონს, რომ არ მინდოდა წაგეშალათ მასალა. თუ გახსოვთ? მე თავში არ მაქვს. თქვენ გქონდათ ჩემი ტელეფონი სამმართველოში. არა, თავში არ მაქვს. შეურაცხყოფა სიტყვები იყო მიმართული თუ გახსოვთ? ჩვენს მიმართულებით საერთოდ. აი ზოგადადაც აი ნახეთ აქ არის დაკავებულია ბატონი გურამი 166 173 მუხლებით. და წვიმანი ზოგადად იძახი და ხორები ხართ, ძაღლები ხართ, ასე მომმართავდა და ჩვენ რომ მოუწოდეთ. ანუ დამშვიდებულება და ასე არ ვაიმართა, მერე ჩვენს მიმართაც გადავიდა. რატო იყო თქვა ეს მისი ეს აგრესია პოლიციელების მიერ თუ იცით? რამ გამოიწვია? არა, ეს შეფასების საგანია და შეფასება არ გვაინტერესებს. გურამ გურმანიძეს სოფლის სამართალდამცველად საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამცველთა კოდექსის 161 პირველი ნაწილი და 173 პირველი ნაწილის შეფასების სამართალდამცველის ჩადენაზე და საფენსიო განესაზღვროს ადმინისტრაციულ პატიმრობა 8 წლის ვადით. მე ვახორა სოფლის სამართალდამცველად საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამცველთა კოდექსის 166 პირველი ნაწილი და 173 პირველი ნაწილი გათვალისწინებული სამართალდამცველის ჩადენაში და საფენის საფეთესლომად განესაზღვროს ადმინისტრაციული პატიმრობა 8 წლის ვადით. გურამ გურმანიძეს ადმინისტრაციული საფენის მოხდის გადააიკავოს ადმინისტრაციული დაკავების მომენტიდან 2015-ის 21 და 6 წუთიდან. ლელა ადმინისტრაციული საქმეების მოთხოვნა დააივალოს ადმინისტრაციული ცვლილის დაკავების მომენტიდან 2025 წლის 12 იანვრის 21 საათი და 20 წუთიდან. დადგენილება შესრულება და შესაბამისო პრობლემებს დადგენილება შეიძლება გასაჭირდეს გამოცხადებიდან 48 საათის განმავლობაში ხმესის საკოლასო სამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა პალატაში, ბათუმის საქალაქო სასამართლოს მნიშვნელობა. სხდომა დასრულებულია. წახვიდე რა.